კლინიკაში მოგმართა პაციენტმა მხედველობის დაქვეითების პრობლემით. პაციენტს კლინიკაში მოსვლის მომენტში ჰქონდა დაახლოებით 1-2% მხედველობა. ის ბავშვობიდან ხედავდა ცუდად, ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით. დაადგინდა, რომ ჰქონდა მაღალი ხარისხის მიოპია -25, ესევე ჰქონდა ბირთვული კატარაქტა და გეგმა რეფრაქციული ტიპის ოპერაცია. ოპერაციამ საბედნიეროდ წარმატებით ჩაიარა. პოსტოპერაციულად პაციენტი უკვე ხედავს 40%-ზე მეტ. დღეის მონაცემებით აგრძელებს მკურნალობას. შედეგი ძალიან კმაყოფილია, როგორც პაციენტი, ასევე მთელი გუნდი კლინიკის. უსურვებთ ჯანმრთელობას და ეხლა გეგმავთ მეორე თვალზე იგივე ტიპის ოპერაციის ჩატარებას. დიდი ხანია მაქვს მე ახლო მხედველობა, ახლო მხედველი ვიყავ ბავშვები და ეხლა მოვედი აქ ამ კლინიკაში. გავეკეთე მარჯვენა თვალზე ოპერაცია, ყველანაირად მაყოფილი ვარ. ეხლა მჭირდება მარცხენა თვალზე მკურნალობა, კიდე და ოპერაცია და რა თქმა უნდა გავეკეთო უნდა აქ ის ნევანი ექიმის წყალობით და მისი კოლეგების წყალობით. რა ვიცი, კარგად ამახსოვს ახლა თვალის მხედველობა, საერთოდ რო ხედავდი ახლა ყველაფერს ვერც რამეს წავეკითხავდი, ანუ მარშრუტი რო შევსულიყავ იმას ვერ ხედავდი რა ნომერი იყო და ახლა ყველაფერს ჩვეულებრივ ხედავ. მე მადლობელი ვარ ბატონი ლევანის, რომ მხედველობა დამიბრუნა მარჯვენა თვალში და ალბათ მეორეშიც ისევ ისე მექნებოდა.